საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ინიციატივით ნიკო ფიროსმანის მირზაანის სახლ-მუზეუმიდან ხელოვნების სასახლეში გადმოტანილია ფიროსმანის 15 ორიგინალი ნახატი. აღსანიშნავია, რომ ფიროსმანის ორიგინალებთან ერთად პირველად გამოიფინება ასევე პაბლო პიკასოს მიერ 1972 წელს შექმნილი ფიროსმანის უნიკალური გრაფიკული პორტრეტი. ექსპოზიციაზე გამოიფინება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში შექმნილი ფიროსმანის პერსონალური გამოფენების აფიშებიც. Levandele trebuie să le anunțelomania culturul memcudreobași, dar concretulat rato. Cien celone bisasahle stanertat, șeucmenitez programa romelit gulis mops, cieni muzeume bis, colecție bis, exponire bis, partul sazogadoi bis, ușgat snobas. Radkma unda, pirueli David Schet, Nico Pirosmanis, nahate bis. Deci, în metliane pauze, შემდეგ ჩვენ კვლავ გვაქვს უფლება, უბრალოდ საშუალება ვიხილოთ ეს შედევრები ფიროსმანის სამყაროთი დავთქვეთ. Მე ასევე ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს სურათი, ეს ნამუშევარი, რომელიც პიკასომ მიუძღვნა ფიროსმანს, ასევე ამ კოლექციაში არის დაცული.